რეალურად ნგრევის პროცესი, რომელსაც ერთადერთი რამ თუ უშველის, უშველის ბრჭყალებში რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვის, ეს გახლავთ ისეთი პროვოკაციული ქმედებები, მოქმედებები, უფრო ასე ვიტყოდი, უფრო მოქმედებას ვიტყოდი, ქმედება უმოქმედებასაც მოიცავს, ის მოქმედებები, რომ არ გამორიცხოთ თქვენ, რომ სრულად ახალი რაღაც ავანტურა ში ჩაება საქართველოს. არა, კიდევ შესაძლებელია, რომ თქვენ კიდევ შეიძლება ვთქვათ, რომ აი უნდა დავიბრუნოთ ახლარად დავკარგეთ ის ახლად დაკარგული ტერიტორია დავუშვათ, ეს ახალგორი იქნება თუ გალის მიმდებარე კიდევ რომელიღაცა სოფელი და ამ მოტივით არ არის გამორიცხული ვიღაცა, მე არ ვამბობ, მე არ ვადასტურებ, მე ვერ ვიტყვი, ჩემი ვარაუდი, იმიტომ რომ ასეთი ხელისუფლებისგან, რომელმაც უკვე იცის, რომ კახს განიცდის, ხელისუფლებისგან, რომელმაც 4 მილიარდი, მილიარდები უხარია სიხარულით უცხადებს ამას ქვეყნის მოქალაქეებს, რომ ისინი ჩვენ ამდენს გვეხმარებიან, ამდენს გვაძლევენ და უბედურება ის კი არ არის, რომ ყველაფერთან ერთად ესეც არის, მაგრამ რომ ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს ეს უფრო პათეტიკაში რომ არ პათეტიკისკენ რომ არ წავიდეთ, რომ მათ ექნება ეს გადასახდელი, უბედურება ის გახლავთ, რომ ეს ხომ აპრობირებულია, ეს ხომ ცნობილია, რომ ერი და ქვეყანა ზარმაცდება აი ასეთი ხელფასების გაზრდით, აი ანუ შეხების ფონზე, ეგრეთ წოდებული გრანტების ფონზე, ზარმაცდება, სიზარმაცე კიდევ ასეთ შემთხვევაში ზარმაცე იმ დანაშაულის ტოლფასია, რომელსაც ჩვენ ვეძახით, რა გითხრათ, ქვეყნის გადაბარებას სხვისთვის, იმიტომ რომ სიზარმაცეს არ შევია დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა, დამოუკიდებლობისთვის განსაკუთრებული საქმეების კეთება. ამდენად ხელისუფლების გამოცანა დღეს დღევანდელი ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ჯგუფის განსახედავთ ამ ეკონომიკურ ჯგუფს, შეხედეთ სახლი გამოცდილებას დააკვირდით მათსაც, დააკვირდით მათ თუნდაც სპეციალურ განათლებაზე მაქვს საუბარი, სპეციალურ განათლებას, შეხედეთ პრემიერს, რომელიც არ ვიცი ვერ გეტყვით რა კრიტერიუმით როგორ დაინიშნა, შეხედეთ რომ 5 დღეში გადაწყდა, 5 დღეში გადაწყდა ის რომ გადასახადები უნდა შემცირდეს. ანუ ბაბაძე რა ის საფალე ამ წინა პრემიერის უცხოდი იგივე ტექსტებით გამოვიდა თუ გახსოვთ დეკემბერში რომ აი გადასახადებს შევაფრთხილოთ. ეხლა ამანაც იგივე გაედო რა. აბოლებენ თუ რა არის. ნუ თემა და მაყურებელმა უნდა იცოდეს რომ ჯერ ერთი მართლა ამაზე იყო თქვენ ტელე თქვენ ტელევიზიით საუბარი რომ ესე იგი როგორ შეიძლება ფასები არ გაიზარდოს, ნუ ვინც ვისაც ბიზნესთან ჰქონია კონტაქტი, ელემენტარული ცირე ბიზნესი, საშუალო ბიზნესი, დიდი ბიზნესი მნიშვნელობა მას არ აქვს, ვინც ორიენტირებულია რა თქმა უნდა რაღაც შიდა წარმოების ან თუნდაც ვაჭრობის ვაჭრობაზე, ან კარგად ის რომ ეს იმდენად საკამათო, არათუ საკამათო არ არის, უბრალოდ აბსურდულია ილაპარაკი იმაზე, რომ ასეთ ფონზე არის კურსის ხაწევისა, რომ ფასები არ იზრდებოდეს. რა თქმა უნდა კუპონიზაცია ლარს მოელის, მე საეჭვ ამაში არაფერი არ ამაქვს, უბრალოდ ცე, ორი თვე, სამი თვე შესაძლებელია იგი. რეგულარული ეკონომისტი გიწევი, ხო იყო შესაძლებელი რომ ხაწელი ვიღო დროში, მე ერთ პარასკევზე ზატო და ნუ ერთ-ერთი მიზეზი ამისა ისიც გახლავს, რომ ხალხი არ დაგავსკუთ, რომ ჩვენი პრეზიდენტის ეკონომიკური მრჩეველი ყოფილი პრეზიდენტია ეროვნული ბანკის, თუ არ მეშლება მართალი ახლა არ ჩანს, ესე იგი, მაგრამ ხშირად ხდება ის, რომ მოაკლდებათ ბიჭებს ფული ასეთ შემთხვევაში, მაგ აქვს ისეთი შეკრული, რომ აი ამაზე თამაშობენ ხოლმე, აი ამ აწევა დაწევაზე და სერიოზულ თანხებით მოიხსნება ბუდიშმოვისთვის ხდება ასეთი რაღაცა, მაგრამ ამასთან ერთად, ამას რომ ვიღაცა ხელს იწყობს ამ ყველაფერზე, ამასთან ერთად რა თქმა უნდა იმ უგუნურობის შედეგია, უფრო იმ არ უგუნურობისა და არ ქონისა პოლიტიკის, ეკონომიკური პოლიტიკისა, რომელიც ამ ხელისუფლებას არ გააჩნია. მივავ ჩვენ მდგომარეობამდე, როდესაც არათუ აღმოვაჩენთ, რომ წარმოების საშუალება არ აქვს, ანუ საწარმო საშუალებები თუ ნედლეული თუ სხვადასხვა სახეობის პროდუქცია, არამედ წარმოების უფლებაც რო არ აქვს. აი აქამ მივალ საწარმო ძალები რომ არ აქვს, აი აქამდეც მივალ, იმიტომ რომ თუნდაც წარმოებას და ბიზნესს ბატონ დავით, რა თქმა უნდა ჭირდება ასევე რაღაც
საკადრო ნაწილი საკადრო პოლიტიკის განვითარებას. იმიტომ რომ კადრები ჭირდება ბიზნეს, კადრები ჭირდება ეკონომიკაში. ვინ სად როგორ სადგადებია თუ ვიღაცა თulis რომ ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში რომელიც უდიდგან მართლა იყო ამ ცნობილი მაგრამ დღეს ვინმე რაიმე სწავლობს ეს ძალიან დიდი შეცდომა არის. ფიქრობ და ვნანობ კი არა და სინანულით მინდა თქვა ის რომ იმ სამყარო სკოლებშიც კი და უნივერსიტეტებში ესე მაგ ფედერალობაში უმაღლეს სასწავლებლებში არ მინდა სახელები თქვა სადაც მშობლებს გონიათ რომ შვილები ეუფლებიან უდიდეს ეკონომიკურ თუ ეგრეთ წოდებულ მენეჯმენტის მართვის საფუძვლებს და ყოველა იყრება ამ ყველაფერში ფული სამწუხარო და ეს ძალიან კარგად ისია სტუდენტებმა უბრალოდ მათ ნიჭიერებაზე ხშირად ბევრი რამ არის დამოკიდებული და გამოდიან ამ უმაღლეს სასწავლებლებიდან ასე ვთქვათ იჩეკებიან საკმაოდ საინტერესო ადამიანები თორემ ბოლო პერიოდში გადმოწერილი წიგნის გარდა ეკონომიკაში თუ გინახავთ ქართული ძალიან რა გითხრათ აბა შედევრი არ მინდა თქვა მაგრამ ქართულ ეკონომიკაზე ქართულ მეცნიერთა მიერ დაწერილი და შედგენილი რაღაც თანხებიც არა ხსოდა ბეჭდონა სეგმენტორი არ არსებობს არიან ჩვენთან არა ზუსტად ამას გეუბნები მე იმ ადამიანებზე გითხრა ადამიანები სიცირეზე კი არ გეუბნები მე ხელისუფლების ამ ნაწილში იდეოლოგიაზე ამ ნაწილში დამოკიდებულებაზე გესაუბრებ რა თქმა უნდა ეჭირი ადამიანები არიან ანუ სახელმწიფო არ უწყობს ხო ხელისუფლება არ უწყობს ხო ხელს იმას რომ ასეთი ადამიანები გამოჩნდა საქართველოს კონდეს თავისი ქართული მოდელი ასე ვთქვათ კაპიტალიზმის განვითარებისა და საერთოდ ყველა მიმართულებით ქართული მოდელი განვითარებისა ეს არის უბედურება და საბოლოოდ გამიდივართ იცით ბატონო დავით ყველაზე საშინელება რა არის საშინელება ის გახლავთ რომ ეკონომიკაში ეკონომიკის გზით შემოიჭრა ქვეყანაში უკვე ისეთი სწორედაც რომ ეკონომიკის გზით შემოიჭრა ის ინდივიდუალიზმი, რომელსაც უცხოეთში ხშირად პროტესტანტული ინდივიდუალისტი წოდებენ, ან სხვა ტიპის ინდივიდუალისტი უწოდებენ, რომელიც იქ მართლა წარმართავს ეკონომიკურ ურთიერთობებს და ჩვენთან ისე შემოიჭრა, რომ იცით გოდიშის მოხდით თუ შეიძლება ასე შევადგენ, რომ ერთის მხრივ წყალი იყოს, მეორის მხრივ რაღაც ზეთოვანი ნივთიერება, ერთის მხრივ მართლმადიდებლობა დაუშვა, და ცხოვრების წესი, ქართული ბუნება ვთქვათ, იმიტომ რომ მართლმადიდებლობის ხშირად ხდება ბოლო პერიოდში სპეკულირება, ქართული ბუნება ვთქვათ, რომელიც იდენტურია მართლმადიდებლობისა, ამას ისე ერწყმევა ეს პროტესტანტულ ინდივიდუალიზმზე აგებული ეკონომიკა, რომ ზეთოვანი მასა მეტად მოსჩანს. ანუ დააგვირდით, აბა შეეცადეთ იშოოთ დღეს დაესესხოთ ვიღაცას, ესესხოთ ვიღაცას 10 ლარი, 200 ლარი, 300 ლარი. შესაძლებელია იმ ადამიანს, რომელსაც თქვენ ხოლმე კონდეს იგი, მაგრამ იგი არ მოხსენთ. იმის გამო, ხოლოდ იმის გამო კი არა, რომ მას შიში აქვს, რომ ხვალ შეიძლება დაკარგოს ეს ახლა ვერ დაუბრუნოთ. არა, უკვე წესადექსა, უკვე იკეტება, ჩაიკეტა. თუ ასეთნაირად ბუნება ხდება ქართული სამშობლოს და ქვეყანას ეს ბუნება წარმოადგენს და არა მხოლოდ ტერიტორია. აი ეს ბუნება მიდის, შორდება ეს ბუნება და სწორედაც რომ აი იმ ეკონომიკური ხერხებით, რომელსაც ჩვენ ახლა რაღაცა იმ ვიკულებთ, აი იმ რა გითხათ იმ ატრიბუტიკით მე ისევ ამ სიტყვას ვიხმარდი, რასაც ლარის აწევა ქვია და სხვადასხვა მეთოდები სინამდვილეში ტრაგიკულ მდგომარეობაში ვართ. ეკონომიკის ინტერვენციის გზით, უცხოური ეკონომიკის, უცხოური კაპიტალიზმის ინტერვენციის გზით ხდება აბსოლუტურად განადგურება იმისა, რასაც ქვია არა მხოლოდ ქართული ეკონომიკა, არამედ ყველაფერი ქართული, რაც კი ოდიდგან მოუძღავს და რაც კი დაგვიგეგმავს. ეს არის და ეს ჩვენი უბედურება. მე არც კონკრეტულად გავეცი თუ არა მე მაგრამ კი მაგრამ აი რაღაცა გამოსავალი უნდა არსებობდეს. აი ეს SNS მოდიოდა რომ თქონდა რაღაცა აი როგორც იქ სერბიას მოუწევს ის ესე ვიწყობენ. ჩემი ბრალი, ახლა ბრალებს ხო. აი მასაც რა ჩვენ უბედურობა ხდება. სერბიას რაც მოუწევს იქაც მაგათი ფავიანტი ბრალი იყო. არა მოდი იქ ეკონომიკურ იქ ყველა შემთხვევაში ვიცით რომ იყო რელიგიური თემატიკა ფიგურები რო და იქნებ დომინანტობდა კიდევაც მოუწყვეს თუ არ მოუწყვეს ეს შედეგი იყო თუ არა გერმანიის გაერთიანების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს კვლევის საგანი შესაძლებელია იყოს მაგრამ საქართველოს აბსოლუტურად ორიგინალურად და უნიკალურად არის ამ შემთხვევაში წარმოდგენილი და არავის რატომღაც არ ახსენდება რომ ძალიან დიდმა
სოლიდურმა ფიგურამ, როგორც არის ჟეჟინსკი, თავის დროზე 90-იან წლებში ეს კი არ იყო 60 როგორც 50-იან წლებში. რაშულისაც ის მოკლედი იყო თუ აღწდები რა, ხო, ხომ შეიძლება. ხო, მაშინ თქვა რომ არის ესეთი უბედურებები ქვეყანაზე, რომელსაც სოფლიში რომ დაპირისპირება სჭირდება და ესეთ უბედურებად მან სწორედაც რომ ეს ქართული